Ja, ეს ხო ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონიტორინგის კომიტეტის რეკომენდაცია, სადაც პირდაპირ ჩაწერილია, რომ მონიტორინგის კომიტეტი უგზავნის აღნიშნულ კანონპროექტს ვენეციის კომისიას და რეკომენდაციას უწევს საქართველოს პარლამენტს, არ მიიღოს კანონი ვენეციის კომისიის დასკვნამდე. ამ შემთხვევაში საუბარი არ გვაქვს კანონი კარგია თუ ცუდი, ამ შემთხვევაში საუბარი გვაქვს იმაზე, რომ ჩვენი ძირითადი საერთაშორისო პარტნიორების პირველი თხოვნა გახლავთ ის საქართველოს ახალი მოწვევის პარლამენტის მიმართ, რომ ამ კანონპროექტების პაკეტის განხილვა შეჩერდეს ვენეციის კომისიის დასკვნამდე. და ჩვენი პოზიცია დღევანდელ ბიუროს ხდომაზე იყო, რომ საქართველოს პარლამენტმა უნდა გაითვალისწინოს ეს რეკომენდაცია. არასწორად მიეწოდა ნაციონალურმა მოძრაობამ ევროსაბჭოს კომიტეტს ეს ინფორმაცია, მაშინ როდესაც ამნისტიის პროექტი ბუნებრივი არანაირ სიას პერსონალური გვარებით არ ითვალისწინებს და პოლიპატიმრების თაობაზე გადაწყვეტილება პარლამენტს უკვე მიღებული აქვს. შესაბამისად ვენეციის კომისია, რომელიც ბუნებრივია ამინისტიის შინაარზე ვერ იმჟელებს და ვენეციის კომისიის დასკვნის ლოდინი ამინისტიის მიღებისთვის ბუნებრივია არ იქნება გამართლებული. ეს სხვათა შორის თავად უმცირესობის წარმომადგენელმაც განაცხადა ბიუროზე. ამინისტიას ელოდება უამრავი ადამიანი, მათ შორის აქ არის როგორც პოლიტიკური ნიში დაპატიმრებული, მაგრამ არის ათასობით ადამიანი, რომელიც ამინისტიის მოლოდინშია. ეს არის პოლიტიკური შეთანხმების აქტი. ამინისტია განსხვავებული პროცედურა და განსხვავებული შინაარსი აქვს. შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ უმცირესობის წარმომადგენლები ცოტა უფრო მეტ პატივს უნდა სცემნ თავიანთ სტატუსს და შეიძლება იაფასიან და მოკლევადიანი ცრუ ინფორმაციების მიწოდება ევროსაბჭოსთვის, რომელსაც ბუნებრივია აქვს შესაძლებლობა გადაამოწმოს ხოლმე ნებისმიერი ინფორმაცია.